მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ახალციხეში 18 ახალი ავტობუსი ჩამოიყვანეს. დაზიანებული ტროტუარი ახალციხეში. ახალციხეში 18 ახალი ავტობუსი ჩამოიყვანეს. ინფორმაციის მიხედვით, ავტობუსები მოემსახურებიან ქალაქს და მუნიციპალიტეტის სოფლებს. ვრცლად ნახოთ ვიდეო. ახალციხეში 18 ახალი ავტობუსი ჩამოიყვანეს, რომლებიც არსებული ინფორმაციით ქალაქს და მუნიციპალიტეტის სოფლებს მოემსახურება. Მერის ირაკლი ლაზარაშვილის თქმით, გეგმავენ ქალაქში 3 ავტობუსმა იმოძრაოს, ხოლო დანარჩენებმა მუნიციპალიტეტის ყველა სოფლის მიმართულებით. დილის 9-ის ნახევრიდან საღამოს 7-ის ნახევრამდე. Მისივე თქმით, გეგმავენ ახალციხეში მოაწყონ მოსაცდელი და ელექტრონული ტაბლოები. ასევე იგეგმება საგადასახადო შეღავათების დაწესება სტუდენტებზე, მოსწავლეებზე, სოციალურად დაუცველ პირებსა და სხვებზე. Როდის მოეწყობა ინფრასტრუქტურა და რა ეღირება მგზავრობა ამ ეტაპზე უცნობია. მერიაში გვეუბნებიან, რომ ამ საკითხზე მუშაობენ. Ტარიფები პრაქტიკულად უკვე დაანგარიშებულია, რა ტარიფები იქნება განსაზღვრული, ასევე რა საშეღავათო პერიოდ საშეღავათო ტარიფები იქნება. Მე აღნიშნე ასევე, რომ დამატებითი საშეღავათო ტარიფები იქნება სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებში და ამ სოციალურ ჯგუფებში მე გულისხმობ სტუდენტებს, სკოლის მოსწავლეებს, ომის ვეტერანებს, სოციალურ დაუცველებს და ასე შემდეგ. ივლის შაბათკვირას, ივლის ყოველდღე, კვირის ყოველდღეს ივლის ჩვენ გეგმა არის, რომ 9-ის ნახევარზე ყველა სოფლიდან დაახლოებით 9-ის ნახევარზე 9 საათამდე ყველა სოფლიდან მოხდეს შემოსვლა გზავრების, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზანია იმის, რომ ქალაქში სამსახურის მაძიებელი უფრო მეტი გაჩნდეს სოფლო ცხოვრების მოქალაქეებიდან და ასევე 7-ის ნახევარზე 7 საათზე რომ მოხდეს ბოლო რეისების გასვლა სოფლების მიმართულებით. დასაქმება დაახლოებით 50-მდე ადამიანი, ეს არის მუნიციპალიტეტის მიერ შეძენილი კონსოლიდირებული ტენდერის ფარგლებში. ასევე კეთილ მოეწყობა მოსაცდელები, იქნება შესაბამისი დროის განრიგის მიხედვით ტაბლოების მოწყობა. მოგეხსენებათ, რომ წლების განმავლობაში ეს იყო ჩვენი ხალხის თხოვნა, ჩვენი მოსახლეობის თხოვნა და ჩვენი დაპირებაც. ჩვენს სოფლებში მაცხოვრებ ადამიანს უხდებათ ჩამოსვლა ახალციხეში, ქალაქში, ეს იყო პრობლემური, ხშირად იშვიათად მოძრაობდა ტრანსპორტი, არის მოძველებული ტრანსპორტიც და დღეს უკვე ექნებათ უკვე ჩვენს მოსახლეობას იმის საშუალება, რომ ახალი ტრანსპორტით, ალბათ უკეთესი ტარიფით, ექნებათ საშუალება, რომ კომფორტულად იგზავნონ ახალციხეში და ახალციხის მიმდებარე სოფლებში. ახალციხეში ვაჟა-ფშაველას ქუჩაზე ტროტუარია დაზიანებული. მოწესრიგდება თუ არა? აღნიშნული ტერიტორია გაიგებთ ჩვენი ვიდეოდან. ახალციხეში იაძის ქუჩიდან ვაჟა-ფშაველას ქუჩაზე თუ ფეხით მოგინდებათ გადასვლა, მოგიწევთ გზა საავტომობილო გზაზე გააგრძელოთ, რადგან ტროტუარი ჩამოშლილია და მასზე გადაადგილება თითქმის შეუძლებელი. Როგორც მერიაში გვეუბნებიან, მიმდებარედ გეგმავენ ეგრეთ წოდებული ჯაყელის ბაღისთვის ახალი შენობის აშენებას, რომლის ფარგლებშიც გათვალისწინებულია წლების წინ ჩამონგრეული საყრდენი კედლის მოწყობა, რის შემდეგაც გააკეთებენ ტროტუარებსაც. დაახლოებით მარტიშვარიცხებში ალბათ უკვე გამოვლინდება გამარჯვებული კომპანია, ვისთანაც გაფორმდება ხელშეკრულება და დაიწყება როგორც ამ კედლის და ტროტუარის მოწესრიგება, ასევე მთლიანად საბავშვო ბაღის, ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა. დროები ჩვენ, რა თქმა უნდა, გავაკეთებთ უსაფრთხოების ღობეს, მაგრამ უახლოს დღეებში იწყება მშენებლობა ახალი საბავშვო ბაღის. ტენდერი საბავშვო ბაღის მშენებლობაზე ახალციხის მერია 1.700.000-მდე ლარზე გამოაცხადა. შედგება თუ არა ტენდერი და რომელი კომპანია დაიწყებს კოლამდელი აღზრდის დაწესებულების და საყრდენი კედლის მშენებლობას, 1 მარტს გახდება ცნობილი. ბაღის მშენებლობასთან დაკავშირებული მეტი დეტალის სანახავად ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს talktv.gr. ნიღბიანი ბიჭის ისტორია. ვრცლად გიტოვებთ სტუდია ვაშინგტონს. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს talktv.gr და Facebook გვერდს talktv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ორშაბათამდე.
დეკემბრის დასაწყის. დიდი სამეჯლო სოცეკვების შეჯიბრი ლვივის ერთ-ერთ საცეკვაო კლუბში. იაროსლავ ოლექსიევიშვილ რომანს საცეკვაო მოედანზე გასასვლელად ამზადებს. ბავშვზე სიტყვები მამისგან ყოველი შეჯიბრის წინ ისმის. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ შეინარჩუნოთ სწორი პოზა და გადადგათ ნაბიჯები ლამაზად და გამოკვეთილად. ბრიტანულმა გარდიანმა მისი საკონკურსო ფოტო 20-დან ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ფოტო შეარჩია. მაგრამ მხოლოდ მამამიცის ის თუ რას ნიშნავს მისი შვილისთვის ლამაზი და გამოკვეთილი ნაბიჯების გადადგმა. ექიმები გვეუბნებოდნენ, რომ არიცოდნენ, ბოლომდე გამოჯამრთელდებოდა თუ არა. აფეთქების შემდეგ მას კუნთი დაუზიანდა და 6 თვის განმავლობაში სიცხეს, სიცივეს და ფეხზე შეხებას ვერ გრძნობდა. როცა დაიწყო სირბილი, სპორტი, ნელ-ნელა გამოჯამრთელებაც დაიწყო. დაიწყო ფეხის ოდნავ მოძრაობაც. ახლა მას უკვე შეუძლია თითების მოძრაობა. ეს ძალიან კარგია, რადგან ეს ცეკვის შესაძლებლობას აძლევს. 8 წლის რომში კი ცეკვას შემოდგომაზე დაუყვება. მისი ცეკვის პარტნიორი ანია გულდასმით ზრუნავს იმაზე, რომ მათი ჩაჩაჩა ისეთივე წარმატებული იყოს, როგორც ადრე. ძალიან მოწყენილი ვიყავი, მოწყენილი. სანტა კლაუსისთვის მიწერილ წერილშიც კი მისი დაბრუნება ვთხოვე და ჩემი სურვილი ახდა. ძალიან კარგი წყვილია. ერთმანეს ყოველთვის მხარს უჭერენ. გერმანიაში მკურნალობა რომ დავამთავრეთ, ყოველდღე ამბობდა, რომ სურდა ცეკვას დაბრუნებოდა. ასევე ბაიანზე დაკვრა. ეს მისთვის მნიშვნელოვანი იყო. სწორედ მისმა მიზანმა აიძულა, რომ ებრძოდა წინწასულიყო. უკრაინაში რომ დაუბრუნდით და გაიგო, რომ ამ ყველაფრის შემდეგ პირველად მიდიოდა რეპეტიციაზე, თვალსაჩინო მოადგა. ეს კადრები იაროსლავმა გერმანიაში, დრეზდენის საავადმყოფოს დერეფნებში გადაიღო. 99 დღიანი ინტენსიური თერაპიის შემდეგ მისი შვილი დაჟინებით დგამს პირველ ნაბიჯებს. სამი ნაბიჯი გავიარე და არ ვაპირებდი დაძინებას. მე საკვების მილი მედგა, მერე მხოლოდ სამი ნაბიჯი იქით და სამი ნაბიჯი უკან. მერე მივხვდი, რომ ყველაფერი არ არის ისე ცუდად, როგორც მეგონა. რომჩი კი გერმანიაში სპეციალური სამედიცინო მანქანით გააგზავნეს. ექიმები მამას გარანტიას ვერ აძლევდნენ, რომ ბავშვი, რომელსაც სხეულის 45%-ის მძიმე დამწვრობა ჰქონდა, უკრაინიდან ტრანსპორტირებას გაუძლებდა და გადარჩებოდა. 2022 წლის ივლისში ბიჭი და დედა ჰალინა კლინიკაში ექიმთან მივიდნენ. სწორედ ამ დროს მისი მშობლიური ვინიცის ცენტრი რუსეთის მიერ მძიმე დაბომბვების ქვეშ მოექცა. იმ დღეს ლვივის მუსიკალური აკადემიის დეკანი იაროსლავ ოლექსიევი მისაღებ გამოცდებს იბარებდა. მე მომიწია გამოცდები მიმეღო. შემდეგ მასთან უნდა დაუბრუნებულიყავი და ზაფხული ერთად უნდა გაგვეტარებინა. ყველაფერი სხვანაირად მოხდა. სოციალურ მედიაში ვნახე, რომ ვინიცაში თავდასხმები და აფეთქებები იყო. ასევე ვნახე, რომ რომში კი რეანიმაციაში მოათავსეს. ჩემთვის ცხადი იყო, რომ ისინი დაბომბვაში მოყვნენ. მერე ვნახე, რომ ჩემ ცოლს ეძებდნენ. ამ მოვლენებიდან მხოლოდ მესამე დღეს გახდა შესაძლებელი მათი დნმ-ით იდენტიფიცირება. როცა გერმანიაში კომიდან გამოვიდა, ყოველი დილა იწყებოდა იმით, რომ ბავშვი იმ დღეს იხსენებდა, რა მოხდა, როგორ მოხდა ყველაფერი. კუთხშფელად რომ გითხრათ, არ ვიცი, როგორ გადარჩა იქ რაკეტის დარტყმის შემდეგ. ამბობს, რომ გავიღვიძე. კომუნში იყო და გასასვლელი დავინახე და კარი განავსტავ. ამბობს, ჩემ თავს უთხარი უნდა გავიდე, თორემ ადგილზე რომ დავრჩი აქ მოვკვდებიო. ამბობს, რომ ჩემი ცოლი დაინახა. მისი სხეული ქვებით იყო თურმე დაფარული. ამბობს, რომ მხოლოდ მისი თმა დაინახა და თმით იცნო. მივიდა, მოეფერა და ემშვიდობა და გარეთ გასვლა დაიწყო. მოძრაობა რომ დაიწყო, ვერ მიხვდა რა ხდებოდა, რადგან როგორც ამბობს, ფეხებს და ხელებს ვერ გრძნობდა. რამდენიმე ნაბიჯი რომ გაიარა, ნანგრევებზე დაჭდა. ამის გამო დუნდულები და ფეხი ძლიერ დაეწვა, რადგან აფეთქების შედეგად ბეტონის ნანგრევები ძალიან ცხელი იყო. როცა გასასვლელთან მივიდა, იქ დასახმარებლად მისულმა ადამიანებმა ის დაინახეს და იქიდან გამოიყვანეს. რომანს დღემდე 30-ზე მეტი ოპერაცია ჩაუტარდა და წინ კიდევ ხანგრძლივი მკურნალობა ელოდება. ყურის რეკონსტრუქცია, თმის გადანერგვა, სახის პლასტიკური ქირურგია. იაროსლავმა მუსიკალური აკადემიის დეკანის თანამდებობა დატოვა, რათა შვილთან ყოფილიყო. ჩვენ ისეთი ურთიერთობა გვაქვს, როგორც შვილს მამასთან და მოსწავლეს მასწავლებელთან. ახლა სცენა კიდევ უფრო რთულია, ვიდრე ადრე იყო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დაკარგოს სიცოცხლის სურვილი, რაღაცის გაკეთების სურვილი, არ შეწყვიტოს ოცნება. მას ძალიან უყვარს ფრაზა: არის საქმე, არის სიხარული. და ეს მართლაც ასეა, როცა ადამიანი რაღაცით არის დაკავებული, რაღაცისკენ ისწრაფვის. მაშინ მას ეს უხარია.
აკორდეონზე დაკვრა რომანის კიდევ ერთი გატაცებაა. მისი დედაც და მამაც მუსიკოსები იყვნენ. მათ ერთმანეთი მუსიკალურ აკადემიაში გაიცნეს და დაქორწინდნენ. ახლა ეს ინსტრუმენტი რეაბილიტაციის კიდევ ერთი საშუალებაა. თუ თითები გიმოძრაობთ, შეგიძლიათ მასზე კარგი მუსიკის დაკვრა და ეს ღილაკების დაჭერას გავს, მაგრამ ასევე არის კავშირი, მაგალითად პირველი, შემდეგ მეხუთე. ნოტები კი ასეა განლაგებული, რომ თითი უნდა გაჭიმო. ასე იჭიმება მერე თითები. ის ყოველთვის ამბობს, მამა ჩემი და დედა ჩემი უკრავდნენ და მეც დავუკრავ. რომანმა რომის პაპს რუსეთის მიერ ჩადენილი დანაშაულები ამ ზამთარში ახსენა, რამდენიმე ფრაზა ინგლისურად უთხრა და ყვითელი სამაჯური გადასცა წარწერით unbroken, გაუტეხები. ვატიკანში მათი ხანმოკლე შეხვედრა ჩახუტებით დამთავრდა. ნიღბიანი მამაცი ბიჭი იტალიელმა სკოლის მოსწავლეებმაც გაიცნეს. ნიღაბი, რომელიც რომანის სახის კანს იცავს, მან კიდევ რამდენიმე თვე უნდა ატაროს. რომან ოლექსივი მსოფლიოს უყვება იმაზე, რასაც შეიძლება ყველა უკრაინელი გრძნობდეს დღეს. ჩვენ მდგავართ და ვიბრძვით.